სამეგრელოში გავრცელებული გვარების წარმოშობის ისტორია. სად იღებს სათავეს თქვენი გვარი? ისტორიკოსის და მკვლევარის აბესალომ ტუღუშის გამოუქვეყნებელი მასალები რადიო ათინათის რუბრიკაში გვარის ისტორია. ყოველ ორ შაბათს და ხუთ შაბათს 8 საათსა და 5 წუთზე. დილამშვიდობისა ნოდია ამ გვარის წარმოშობაზე გიამბობთ. გვარსახელი ნოდია თიკუნური წარმოშობისა ჩანს. მეგრულში ნოდია ნიშნავს როგორც ახლომხედველს, ბეთს, ასევე სარმაცსა და ზანდ, ნელად მავალს. ამ სიტყვის ეს ორი მნიშვნელობა კარგად ჩანს მეგრული გამოთქმებიდან: ბუგაშ გური ნოდიარე, ბეცის გული მშიშარაა, ჩქიმი ცხენი ნოდიარე, ჩემი ცხენი ზანტია. მაგრამ ეს გვარსახელი შეიძლება ამ გვარის წინაპრის ისეთი თვისების დახასიათების შემცველ თიკუნისგან იყოს ნაწარმოები, როგორიცაა სხვათა შველა, შეწევნა, რადგან ნოდი მეგრული კანონზომიერი შესატყვისია ქართული ნადისა. ნოდია კი ისეთ კაც შეიძლებოდა შერქმეოდა ზედმეტსახელად, ვინც ნიადაგს სხვის შეწევნა დახმარებაში იყო. ამრიგად ამ გვარსახელის წარმოშობა შეიძლებოდა გვარებით თიკუნისა, რომელიც ნოდიების წინაპარ შეიძლებოდა დარქმეოდა, როგორც მისი სიბეცი, ახლომხედველობის, სიზარმაცის, სიზანტის, ასევე ისეთი კეთილშობილური თვისების გამო, როგორიცაა სხვათა დახმარება, სხვათა შველა. ცხადია, ნოდიების საგვარეულოს ისტორიის ამსახველ ბევრ დოკუმენტს არ მოუღწევია ჩვენამდე, ისევე როგორც ებრალიძეებისა და ნოდიების სასამართლო განჩინებას, რომლის შესახებაც ცნობა დაცულია 1845 წელს შედგენილ ბიბლიოგრაფიულ ძეგლში, აღწერა მარტვილის მონასტრის მამულებისა. ეს საგვარეულო არც თუ ისე მრავალრიცხოვანია. 1995 წლის მონაცემებით მთელ საქართველოში 1622 ნოდია იყო. გვარსახელ ნოდიას ვხედავთ სამეგრელოს რამოდენიმე ტოპონიმში. სანოდიო ჰქვია უბნებს მდინარე აბაშის მარჯვენა მხარეს, ზანანში, სუჯუნაში და სოფელ ფოცხოში. ლენოდიე უბნის სახელია ახუთში. ნოდიების საგვარეულოს შესახებ უძველესი ცნობა 17 საუკუნის 30-იანი წლებისაა. განჩინების წიგნით ლევან მეორე დადიანმა ჰქონის ტაძრის ხატების შემოსვრა გატაცებისათვის, რომელიც გაბუნიებმა ჩაიდინეს, გაბუნიებთან ერთად ამ ეკლესიას საუპატიოდ შესწირა. გამსახურდიას კაცი ნასყიდაი ნოდია. ამრიგად ირკვევა, რომ ნოდიების ერთი ნაწილი აზნაურ გამსახურდიების ყმა იყო, რადგან კაცი კოჩი ფეოდალურ საქართველოში და კერძოდ სამეგრელოში სწორედ ყმას ნიშნავდა. ნაწილი ნოდიებისა, როგორც მე-18 საუკუნის ერთი დოკუმენტიდან ირკვევა, საეკლესიო ყმა იყო. გადმოცემით, ნოდიები ცხენის ქურდობაში ტოლს არუდებდნენ დანელიებს. როგორც ჩანს, იმხანად ვაჟკაცობის საზომად მიჩნეული მათი ეს საქმიანობაა ასახული ერთ ძველ ლექსში, რომელიც თავის დროზე ჩაუწერია იოსებ ყიფშიძეს. საეკლესიო ყმა ნოდიების ერთი ნაწილი, როგორც ირკვევა, მე-19 საუკუნის პირველ მეოთხეში გააზნაურდა. 1823 წლის 15 მაის ბესარიონ ჭყონდიდელმა ჭყონდიდის ტაძრის ყმის სეხნიან ნოდიას შვილებს, ხვდელ იოანე ნოდიას, აგრეთვე მის ძმებს დავით და როსტომ ნოდიებს და მათ ბიძაშვილს, საბაია ნოდიას უბოძა წყალობის წიგნი, რომელშიც ნათქვამია: ხედავდი სამღვდელო მსახურებასა შენსა, ამისათვის შენ და ძმანი შენი და ბიძაშვილი შენი განგა თავისუფლეთ ყოვლისა ჩვენისა მსახურებისაგან და გვიქმნიხარ ვითარცა საჭყონდიდელში მყოფი აზნაური. 1847 წელს შედგენილ დავთარში ჩაწერილნი არიან ნოდიების კომლების თავკაცები და მისი ოჯახის წევრები მათი ხნოვანების მითითებით. აბაშის მკვიდრი სამთავრო საეკლესიო ყმა ნოდიების 12 კომლისა, სეფიეთს მცხოვრები ნოდიების 22 კომლისა. და ეს დოკუმენტი შემონახულია ზუგდიდის მუზეუმის ხელნაწერთა ფონდში. საქართველოში ნოდიათა რაოდენობა 1341 კაცს შეადგენს.